გამარჯვეთ, მეგობრებო, თქვენ კლავ ბრუნდებით ჩვენ ჩანელზე TK International-ზე. ჩვენ გადავწყვეტით, რომ ცოტა აპდეიტი გავკეთებ და წინა ვიდეოზე. ბევრი შეკითხვები გაჩნდა და იმ შეკითხვებს უპასუხებთ ახლა. რა გადაწყვიტა სახელმწიფო, როგორ აგრძელებს დახმარებას და სტიმულისის აპდეიტი იქნება ეს. დავიწყოთ. თუ ის ვიდეო არ გინახეთ რამა რა მოაწერათ კონტრაქტში, ნახეთ ის იქნება აღწერაში დაბლა. ნებისმიერი პუნქტი, რაც ტრამა მოაწერა მიხელზე კრუბაში, უნდა მოხდეს ამ თვის ბოლოს, როცა ბრუნდება კონგრესი სამუშაოდ. ეხლა დავიწყოთ ლაპარაკი, სადაც ხალხს შეკითხვები ქონდა. ეს ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ, საიდან მოდის თქვენი unemployment-ი და საიდან მოდის stimulus check-ი. რა არის განსხვავება მაგ ორ საკითხში? stimulus check-ი მოდის IRS-დან. IRS-მა შეამოწყო თქვენი ტაქსები 2018-2019 ტაქსები. მაგ ინფორმაციის მერე გააგზავნა იმ ადრესებზე, ან direct deposit-ი თუ გადახდელი, იქ გააგზავნეს ეს stimulus check-ები. ის ტაქსის ინფორმაციიდან აიღეს, თქვენი ტაქსის ინფორმაცია აქ IRS. ეს არის კომპანია, სადაც თქვენ ტაქსებს იხდით, სადაც ყველა ინფორმაცია მიდის და სადაც ფულს გიგზავნია. რიფანდსაც რო გაიგეთ თუ W2-ზე მუშაობ, გადაწყვიტოს, რომ იქიდან გამოეგზავნა stimulus check-ი და თუ IRS რამე პრობლემა ჰქონდათ stimulus check-თან დაკავშირებით, IRS უდა მიმართოთ, იმიტომ რომ IRS-ი აკონტროლებს მაგ ნაწილს stimulus პაკეტიდან. მეორე ნაწილი არის unemployment, რაც სამუშაოს ეხება department unemployment-ი ეხება department labor-ს. სახელმწიფომ, ამერიკის სახელმწიფომ გაუგზავნა Department of Labor's ფული, ეს არის თვითო შტატი. მაგალითად, თქვენ თუ ცხოვრობთ New Jersey, ვერ შეხვალთ New York's Department of Labor-ში და იქ ჩაწერთ თქვენ ინფორმაციას, იმიტომ რომ არ მოგცემენ. თქვენ რომელ შტატში ცხოვრობთ, იმათ Department of Labor-ში უნდა შეხვდეთ, რომ და მოთხოვოთ ინფორმაცია სახელმწიფო თვითონ შტატს, რომ გამოგიგზავნონ unemployment-ი. Department of Labor-ში უნდა გაარკვიოთ ეგ თქვენ შტატის. ეს ფედერალს არ ეხება, არ ეხება IRS, ეს უფრო ეხება Department of Labor-ს. Unemployment-ის ბუსტი ეხება მარტო შტატის Department of Labor-ს. ეს არის ორი შეკითხვა, რაც გაჩნდა და არ იცოდნენ ხალხი ვისთვის მიემართა და ეს რომ ვიცოდეთ საიდან მოდის ეს ფული და რა გზით მოდის, ეხლა ახსენი, ეს ორი დეპარტმენტი აკეთებს ამას, IRS-ი და Department of Labor, თვითონ შტატის. აპდეიტი კონგრესთან ისმის, რომ დაბრუნდებიან არა იმისთვის, რომ stimulus check-ზე ეფიქრათ, მაგრამ post office-ში რაღაცა უცნაური დილემა მოხდა, რომ მანქანების გაუქმება უნდა და იმ post office პრეზიდენტს, რომელიც ანაწილებს თვითო წერილს, იმის მანქანის გაუქმება უნდა და მაგის გულის post office რო არ შეცვალა ფერ და ისე ვის მანქანები ქონოდათ, რაც ქონდათ აქამდე და არაფერი შეცვლილიყო მაგის გულისთვის, წესი დამთვის ბოლოს უნდა დაბრუნდნენ კონგრესი და უნდა გადაწყვიტონ რა გააკეთებ post office-ის პრობლემაზე და იმედია იქ როცა დაბრუნდებიან მეორე სტიმულის პაკეტსაც შექმნიან და გამოუშვებენ. ისი არ ჩანს რომ ეგ მოხდება, იმიტომ რომ რავი დროს წელავენ, მაგრამ იმედია წესიერ ნაბიჯებს გადადგამენ, რომ მეორე სტიმულის პაკეტი გამოშვან, თან ზამთარი მოდის და კიდე არიციან რა სიზამენ, უფრო დაკეტავენ ისევ ეკონომიკას თუ გააგრძელებენ ისე როგორც იყო, ეგეც არიციან ჯერ. ძალიან ბევრი შეკითხვები არის და პასუხები არ არის ჯერჯერობით და მაგას ვნახავთ, მე მგონი ამ თვის ბოლოსკენ, თან არჩევნები მოდის და ეგ ცალკე ემატება არეულობას. ის რიპუბლიკანები ეძახის სხვა რამეს, დემოკრატები სხვა რამეს ეძახიან, ნახოთ რა მოხდება ამ თვის ბოლოს. იმედია ხალხი არ გაიჭყლეტება ამ ლაპარაკით და გადაწყვეტილების არ ამიღებით. არ დაგავიწყოთ რომ ეს ვიდეო გააშეროთ, იმით რომ ეს ინფორმაცია ძალიან ბევრს ჭირდება, რომ დაგეგმოს ცხოვრებაში რა გააკეთოს და რა ნაბიჯები გადადგას, რომ უფრო კარგად იყოს. დაელოდოს ამ stimulus checks, სამსახური შოვოს და ძალიან აუცილებელი ინფორმაცია, რომ შემდეგი ნაბიჯები გადადგა ამ გაუგებრულ სიტუაციაში და არ დაგავიწყოთ რომ გააშეროთ თქვენ მეგობრებთან, მითუმეტეს თუ ეს ადამიანები ცხოვრობენ ამერიკაში. ცუდი ამბავი ერთი ის არის, რომ executive order-ი, რომელმაც ტრამპმა მოაწერა, 18 შტატმა მიიღო მარტო, ორმა თქვა
თქვა ვარი ამაზე და 30 შტადი კიდე ფიქრობს ეს მიიღოს თუ არა, იმიტომ რომ $300 ესე გამოდის, რომ $100 თვითონ შტატმა კიდე უნდა დაუმატოს ყოველ კვირას ამ სტიმულის პაკეტს. Და ზოგ შტატს აღარ უნდა გააკეთოს ეგ. ერთ-ერთი არის ნიუ-იორკი. როგორც ვიცი, შეიძლება შეიცვალონ თავის აზრი, მაგრამ ჯერჯერობით ვარზე არიან, რომ მიიღონ ამ დახმარებიდან ეს ფული და თვითონ დაამატონ კიდე $100. ბევრი შტატმა თვითონ არ გააჩერა თავისი unemployment-ი, მაგრამ არ მგონია მეტის გაცემა უნდოდეთ და მაგის გულისთვის თქვენს ვარი ამ ბილზე, რაც ტრამპმა მოაწერა ხელი. ძირითადად ეს იყო update-ი, ეს ხდება დღეს ამერიკის ხელისუფლებაში და ნახოთ რას გააკეთებენ ამ თვის ბოლოს, როგორ შეიცვლება. ჩვენ კიდე გავაკეთეთ ვიდეოს, იმედია უფრო კარგი ამბები იქნება ვიდრე არის ახლა. Თუ გაინტერესებთ ეს საკითხებზე ვიდეოები და ინფორმაცია, არ დაგავიწყოთ, დალაგეთ ჩვენი გვერდი და გამოიწეროთ ჩვენი ჩანალი. ჩვენ ახლა ვაპრობთ ეკონომიკაზე, ტურიზმზე და უძრავი ქონების ბიზნესზე. შემდეგ შეხვედრამდე.